ისე იყო შეშინებული, რომ შენ ბავშვებს გამოჭრიფენს და გაყურებინებო. დანაშაულ შადენის მომენტში საცხოვრებელ სახლში იმყოფებოდა ორი ცირეწლოვანი შვილი. მკვლელობის იარაღი დანა და მოკვლის წლინახევრი შვილის რძის ბოთლი ახლა საქმის მთავარი მტკიცებულებებია. მოდალადე ქმარმა მარიამ გამტკიცულაშვილი აბაზანაში დაჩეხა, ცხედარი სისხლის გუბეში, წლინახევრის გერი კი გვამთან მარტო დატოვა და გაიქცა. ასე ჩაიწერა 26 წლის ქალის ისტორია ფემიციდის მძიმე სტატისტიკაში. ყველაფერი ასე დაიწყო. სამი მცირეწლოვანი შვილის დედამ, თორნიკე გამხოტელაშვილთან თანაცხოვრება 6 თვის წინ გადაწყვიტა. ქალზე ძალადობის მძიმე ისტორიაც ამ გადაწყვეტილებას უკავშირდება. თავში მუშტის ჩარტყმა, სახის დასახიჩრება, ცემა გონების დაკარგვამდე. ქალი ფიზიკურ ძალადობას და შეურაცხყოფას თვეები იტანდა. 3 ოქტომბერი, საღამოს 10 საათი. თელავი, ალაზნის გამზირი 12. 26 წლის მარიამი მეზობლად მცხოვრებ დედას SMS შეტყობინებით შველას თხოვს. გადმოდი ჩქარა, გთხოვდე, ჩქარა, კარები ღია. რამდენიმე წუთში ლელა ფირანიშვილი შვილის დასახმარებლად მიდის. მოძალდეს ვერ აჩერებენ და ვერ ერევიან. თორნიკე სოფლიდან გაბრაზებული დაბრუნდა, ძროხები ფერმაში არ მოვიდნენო, მითხრა გამყები სოფელ კონდოლშიო. უარი ვუთხარი, ბავშვებს ვერ დავტოვებდი. გაბრაზდა და მითხრა, რომ ცოცხალი გვამი ვიყავი და მომკლავდა. გაიწია ჭურჭლის ნიჟარაში ჩადებული დანისკენ. ძალით გავიყვანე სამზარეულოდან და დავსვი საწოლზე. არ წყნარდებოდა. შემეშინდა, აივანზე გავედი და დედას მივწერე. რამდენიმე წუთში დედა ჩემი მოვიდა. თორნიკემ მასაც დაუწყო გინება და ხელში ჩაარტყა. მე ვცდილობდი დამეწყნარებინა. უფრო გაბრაზდა და თავში და თვალში მუშტი ჩამარტყა. დედა ჩემი ცდილობდა მის გაკავებას. ის ისევ მემუქრებოდა მოკვლით. დედაშვილი პოლიციაში რეკავს, მოძალადე სახლიდან გარბის. პოლიცია თორნიკე გამხოტელაშვილს ქუჩაში აკავებს, დაკავებული ბრალს აღიარებს. აღიარა კი. არ უნდა ვთქვა ათს გარდაცვლილ მარიამ გამტკიცულაშვილზე, მაგრამ აი ესეთ პიროვნებასთან თუ მართალი იყო, როგორ აგრძელებდა ცხოვრებას, არ ვიცი. ადვოკატს არ სჯერა, რომ კაცი ძალადობდა. პროკურორი პატიმრობას ითხოვს. სასამართლოზე წარდგენილია ნაცემი ქალის დაზიანებების ამსახველი, სამედიცინო დოკუმენტი, მსხვერპლი ქალის ჩვენება და დაზარალებულის დედის გამოკითხვის ოქმი. მოსამართლე მამუკა ციკლაური მტკიცებულებების მიუხედავად მოძალადის მხარეს დგება და 2000 ლარიანი გირაოთი მას ათავისუფლებს. მიიღებდით თუ არა იგივე გადაწყვეტილებას დღეს, რომ იხილავდეთ მოძალადის აღკვეთის ღონისძიებებს? გაუშვებდით ის და წარუშვებაზე? კურიერი პიესმა საქმის მასალებიდან მოსამართლის განჩინებაც მოიპოვა. ირკვევა, რომ მამუკა ციკლაური პროკურორის შუამდგომლობას პატიმრობის შესახებ არაერთი არგუმენტით უნდობლობას უცხადებს. სასამართლოს დაუსაბუთებლად მიაჩნია დანაშაულებრივი საქმიანობის გაგრძელების და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხეები. დაზარალებულების ჩვენებითა და სასამართლოს ხდომაზე წარდგენილი განცხადებით ირკვევა, რომ ბრალდებულის მიმართ პრეტენზია არ გააჩნიათ. თორნიკე გამხვეტელაშვილი აღიარებს ბრალად წარდგენილ ქმედებას და სამართლოსთვის გაურკვეველია, რაში უნდა დასჭირდეს მას მოწმეებზე ზემოქმედება. პროკურორის მიერ აღნიშნულზე მითითება ფორმალურია. სასამართლო ყურადღებას მიაქცევს დაკავების საფუძველს. ბრალდებულის დაკავება მოხდა ქუჩაში, მშვიდ ვითარებაში, ხოლო დაკავების საფუძვლად მითითებულია მიმალვის საფრთხე. პირის ქუჩაში ყოფნა დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში ადამიანის კონსტიტუციით მინიჭებული უფლებაა და ის, რომ ბრალდებული ღამით ქუჩაში იმყოფებოდა, მიმალვას არასაბუთებს. ბრალდებულმა ახსნა, რომ ის კონფლიქტს გაერიდა, რაც ასევე ასაბუთებს, რომ არ არსებობს დანაშაულებრივი საქმიანობის გაგრძელების საფრთხე. ერიდება რა? ოჯახში კონფლიქტს. ამ უბედურმა რო დააჭერინა 3 ოქტომბრის ინციდენტის დროს, რო დააჭერინა, იმის ცალხელა ბიძა დიდი როლი ითამაშა, რომ ეს ხელგამოჭრილია ეგ მისვენია. დააწერინა ის, რომ ვითომ თორნიკე, ვითომ იყო ამათი მარჩენალი, ვითომ ეს აჭმევდა და ეს რო დაჭერილი ყოფილიყო, ჩემი შვილი და შვილიშვილები დაიხოცებოდნენ. ის ვერ აიტანა, რომ 5 დღეც იყო დაკავებული. ის ვერ აიტანა. ის ისეთი ტიპი იყო, იმან თუ ისი ჩაიდო ესა, ის უნდა ესრულებინა. პირდებოდა ამ უბედურს, რომ შენ ცოცხალი გვამიხარო, შენ გვამი უნდა იქახდეო. მოკლულის დედის ამ ვერსიას გამორიცხავს ბრალდებულის ადვოკატი.
იქიდან გამომდინარე გამოვრიცხავ, რომ მე პირადად რომ არ მინახა მარიამ გამტკიცულაშვილი, შეიძლება ეჭვიშემპარო და მაგრამ საკმაოდ დიდხანს ჰქონდა ჩვენ საუბარი და აი მართლა გამოვრიცხავ. წარმოიდგინეთ, პატიმრობიდან განთავისუფლებიდან მესამე დღეს ჩაიდინა ბრალდებულმა მკვლელობა, მაშინ როდესაც სასამართლოში არაერთი მტკიცებულება იყო, რომ ეს გადაწყვეტილება არ მიიღო სასამართლოს. ეს ის ბინაა, სადაც გირაო სანაცვლოდ გათავისუფლებული თორნიკე გამხვეტელაშვილი მიბრუნდა. ცოლს შურისძიების მოტივით ორი მცირეწლოვანის თანდასწრებით ჯერ სცემა, შემდეგ კი სამზარეულოს დანით აბაზანაში ყელი გამოჭრა. დედის დახმარებას 6 წლის გოგონა შეეცადა და ბებიის მოსაყვანად მეზობელ კორპუსში გაიქცა. შოკირებულმა ბავშვმა ამ გზას 25 წუთი მოანდომა. ბავშვი, რომელიც სახლიდან გამოიქცა, რომ დაინახა ეს ყველაფერი, ბავშვი ნახევარი საათი ყველაზე მეტ ცოტა იდგა დაბლა. ადგილზე მისულ სამართალდამცველებს ცხედარი და დედის სისხლით დასრული წლინახევრის ბავშვი დახვდათ. წლისად 6 წლის ბავშვი პოლიციელებს უთითებს, თუ სად იმყოფება დედამისი და თითით აჩვენებს, რომ მივიდნენ სააბაზანო ოთახში. პოლიციელებისთვის სწორედ აქედან ხდება, რომ მარიამ გახდება ცნობილი, რომ მარიამ განკუთვნილი მოკლულია სააბაზანო ოთახში. მკვლელობის ადგილიდან გაქცეული თორნიკე გამხვეტელაშვილი სოფელ კონდოლში საკუთარი მანქანით წავიდა. პოლიცია მის სოფლის ბირჟაზე დააკავა. ბირჟაზე იჯდა, ესე გავიგებეთ არც მარტო. რომელ ბირჟაზე? სახლთან ყოფი მე გავყვანე. სოფელში? კონდოლში. ანუ მკვლელობის მერე ბირჟაზე იჯდა? ხო, ესეთი რაღაცა თქვეს, ხო. კურიერი პიესი კონდოლში ჩავიდა, მოძალადის ოჯახმა კომენტარი არის სურვა. სასო მაიძულა მარიამი, რომ საჩივარი გაეტანა. კითხვებზე პასუხი არ აქვს არც მოსამართლეს, რომელმაც მოძალადე სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლა. როდის გადააგზავნეთ სააპელაციო საჩივარი პროკურატურის თბილისში, მას შემდეგ რაც ქალი გარდაიცვალა მანამდე? ბატონო, გვიპასუხეთ, რამდენი დასაბუთებული იყო თქვენი გადაწყვეტილება? რომ არა მოსამართლის განჩინება, ძალადობის მსხვერპლი ქალი ქმრის გათავისუფლებამდე მისგან თავის დაღწევის გეგმაზე ფიქრობდა. ჩემი შვილი აპირებდა იმას, რომ თავისი ბავშვებით უნდა წასულიყო და საქართველოს დაეტოვებინა. დამნაშავეს მძიმე სასჯელი ელის თორნიკე გამხვეტელაშვილის წინააღმდეგ მტკიცებულებები ჯერ კიდევ გროვდება. გამოძიება არც იმას გამორიცხავს, რომ სხვა პირების პასუხისგებლობაც გამოიკვეთოს. ამ ეტაპისთვის რაც აქვს გამოძიების შედეგ მოპოვებული ინფორმაცია დგინდება შურისძიების მოტივით განეწყო თორნიკე გამხვეტელაშვილი და სწორედ ამ შურისძიების მოტივით განიზრახა მარიამის მკვლელობა. თუმცა შესაძლებელია ეს მოტივი შეიცვალოს და წარმოჩინდეს აბსოლუტურად იმ კონფლიქტის დაწყების საერთოდ სხვა მიზეზი. ბრალდებული კი მხოლოდ იმას ნანობს, რომ თავი ვერ შეიკავა. ნასომიცო ვიყავი, მე ვეუბნებოდი, რომ მეთქი თავიდან მე მივიდა შემოში. იმდენად გამომიწვია და იმდენად გამაგიჟა, რომ ეს სისულელე გავაკეთე და ნანო, მაგრამ ამას არაფერი არ არის. ახლა დაზარალებულის ოჯახი მკვლელის უმკაცრესად დასჯის გარდა მოსამართლის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. დაეკისრება თუ არა მამკვა ციკლაურ სანქცია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელმა ინსპექტორმა უნდა გადაწყვიტოს. მანამდე კი მოკლული სამი მცირეწლოვანი შვილი დედის გარეშე უმძიმესი ტრავმით ბებიასთან ცხოვრებას იწყებს.